ეს ძალიან ესეთი აქტუალური თემა გვაქვს. საუბრობთ შემოქმედებით აქტივობებზე. შესულ აქტუალური თემები გვაქვს. შემოქმედებით აქტივობებზე საუბრობთ და განსაკუთრებით შევეხებით პოეზიას და მხატვრული კითხვის წრეს. ეხლა რატომ დავინტერესდი ამით? ჯერ ერთი პოეზია რომ გასაგებია მიყვარს ერთია, მაგრამ ვისაც კი ვიცნობ და ვისაც კი ოდესმე მაინც უვლია მხატვრულ კითხვაზე, ყველა ადამიანი თვლის აი ამ პერიოდს ძალიან მნიშვნელოვან ეტაპად თავის ცხოვრებაში და დავინტერესდი ჩავეძია და აღმოვაჩინე რომ ეს არ არის მხოლოდ ლექსების ლამაზად წაკითხვა, ეს არის ზიარება მთლიანად პოეზიასთან და უამრავი უნარის განვითარება. თქვენ როგორ ფიქრობთ, რას ავითარებს პოეზიასთან ზიარება? მე ვერ გეტყვი, იმიტომ რომ მე არ მივლი. მაგრამ ისე? არ ვიცი, ალბათ ბევრ რამეს, ალბათ ლიტერატურის სიყვარულს. ლიტერატურულ სიყვარულს, ალბათ კრეატივს, შემოქმედებით უნარს, დაზუთქვის უნარს, რომელიც კი ამბობთ რომ საზეპიროები ზოგადად ცუდია, მაგრამ საბოლოო ჯამში სადღაც გვადგება ხოლმე, უკვეს დასრულ ასაკში. არ ვიცი, შესაძლოა. ბავშვობაში ნასწავლი ლექსები გახსოვს დღეს? ყველა ძალიან კარგად. პირველი ლექსი იცი რა იყო? მუხრან მაჭავარიანის საბა. უზარმაზარი ლექსი 5 წლის ვიყავი და ვისწავლე ჩემი დის ჯინაზე, იმიტომ რომ ის მეცადინეობდა, ჩემზე დიდი იყო და მე ვაჯობებ თქო და ვისწავლე. მე საფლავე საბა ვგიჟდებოდი დიდო ლექსებზე მოკლედ. და მე ალბათ დადიოდი კიდეც მხატვრულ კითხვაზე. მხატვრულ კითხვაზეც დავდიოდი, თათ ყველა წრეზე დავდიოდი, რაც არსებობდა, იმიტომ რომ სახში ვერ მიძლებდნენ და ყველგან მატარებდნენ. ესე იგი მხატვრული კითხვა და პოეზიასთან ზიარება ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი უნარია. არც მე არ დავდიოდი. კი, მაგრამ ერთი წუთი ერთია რომ ლექსები ვიცით თუ არა, მაგრამ აუცილებელია თუ არა მხატვრული კითხვით ცოდნა ლექსი. ეს ვერ გავიგე. მე ლექსები ვიცი. ლექსები იყოს ფანტაზიური პოეზია, პროზაი. ამ წრეზე რა განიხილება, ხო? აი ამ შემოქმედებით აქტივობაში რა უნარებს იძენენ ბავშვები? არა მხოლოდ ლექსის სწავლას, არა მხოლოდ ლექსის გაგებას, ანუ შინაარს, ანუ დამახსოვრების უნარი, მეტყველების უნარი ვითარდება, წერის უნარი ვითარდება და პრეზენტაბელურობა. დიახ, პრეზენტაბელურობა თამამი ხდება ადამიანი, თავდაჯერებული ხდება საზოგადოებასთან ურთიერთობა, საჯაროდ გამოსვლა, აღარ უჭირს და ასე შემდეგ. უამრავი უნარი შორის ფიზიკურად უფრო ფიზიკურ განვითარებასაც კი მოქმედებს. ძალიან საინტერესო რამეა. მოკლედ, აი ამ თემაზე ზოგადად შემოქმედებით აქტივობებზე ქალბატონი ელდინო საღარაძე მინდა მოვიწვიო. ძალიან პატივსაცემი სტუმარია ის ჩვენთვის, პოეტი, მწერალი, პოეტი, მსახიობი და ამავდროულად პედაგოგი ღვაწლმოსილი, რომელმაც თაობებს გადაწა. და მე ვიტყოდი, რომ ქართული ენის დარაჯი, იმიტომ რომ მუდმივად დგას ქალბატონი ელდინო ქართული ენის დარაჯოზე. მოგესალმებით თქვენ და თქვენს მაყურებელს. მოგესალმებით. ქალბატონ ელდინო, აი რა სარგებლობა მოაქვს ამ შემოქმედებით აქტივობებს? ბავშვისთვის და რამდენად აი საუბარი? ბავშვისთვის და ზოგადად ადამიანისთვის. ჩვენ ხო ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ. აქედან გამომდინარე ყველა ჩვენგანისთვის. იცით რა, მე ისევა რამ ბოლო დროს აწყობილი, რომ ყველა სიტყვაში ფესვი მომცებნო. იმიტომ რომ აი სიტყვას რომ ამბობს ადამიანი, შეიძლება ამ სიტყვის რაღაცა ზედაპირული გააზრება იყოს და ამ სიტყვას აუცილებლად ექნება ძალიან ძალიან ღრმა გაგება და დანიშნულება. და მოდით რა ვახსენოთ იოანე ზოსიმესის გენიალური ხელნაწერი, სადაც ლაიტმოტივი ყოველივე საიდუმლო ამაენაში დამარხულ არს. დამარხულ არს, ესე იგი შენახულია, დაფარულია. ეხლა რატო იფარებოდა ამაზე საუბრის დრო არ არის, მაგრამ დრო რომ მოვიდა და ეს ყველაფერი ნელ-ნელ აიხსნება და ამოდის ზედაპირზე, ამას თქვენ ხედავთ, მეც ხედავ. კი, ამაზე ზუიად გამსახურდი ეს ქონდა უზარმაზარი შრომა და ლექციებსაც. დიახ, დიახ, დიახ და ამიტომ ვინც ამ ლექციებს ნაზიარები ხართ, ვინც არა და ხალთაობებს აუცილებლად უნდა მივაწოდოთ იმათ, ვინც ეს ყველაფერი ვიცით. კარგით, ეს ორი სიტყვა მოდი ფესვების ენაზე ჩავხმავდეთ და შემოქმედებითი აქტივობა. აქტივობა ეს გასაგებია, ეს ალბათ არის სწრაფი და ეფექტური მოქმედება, ალბათ მეთანხმებით ამაშია, რომ ეხლა რა შეეხება შემოქმედებითი. ეს სიტყვა ამოდის სიტყვიდან შემოქმედი. და ყველაზე მთავარი შემოქმედი და მნიშვნელოვანი შემოქმედი ეს არის ის უკიდეგანო ძალა, ის აბსოლუტური გონი, რომელსაც ჩვენ გენიალურად და მარტივად ღმერთს ვუწოდებთ და ესე იგი მისებური გააზრებით აქტივობა,
ანუ მოქმედება. აი იმისათვის რომ ეს თემა გავშალოთ, რაც შეიძლება სიღრმისეულად, მოდით ჩემს მოწაფეებს ვთხოვოთ რომ წაიკითხონ გეფხის წაოსნიდან ავთანდილი სანდერძის სულ რამდენიმე სტროფი, ბევრი სტროფა არა გვაქვს. შენ იცოდი ეპილატ? ის რომ ჩვენმა თაობა მიცოდა, მაგრამ ძველი თაობა აზრზე არ არის. Сурам сквад мекваლება არ მოყვებოდა. მე შესაკითხულში ყოველთვის გამომახსენე. შესაკითხულში იგი ყველაფერი ვიგზავნოთ. მოდით ბავშვებს მოусმენოთ და მერე ვისაუბროთ. გთხოვთ ჩემო ძვირფასებო. დაჭდა წერად ანდერძისად, საბრალოსა საუბრისად. ჰე მეფეო, გავიპარე, ძებნად ჩემგან საძებრისად. ვერ დავდგები შეუყრელად, ჩემთა ცეცხლთა მომდებრისად. შემინდებ და წამატანე მოწალება ღმრთეებრისად რადგან თავია სიცრუე ყოვლისა უბედობისა მე რად გავწირო მოყარე ძმა უმტკიცესი ძმობისა არავი ცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვა ზესთ მწყობთა წყობის არას გარგებს სიმძიმილი უსარგებლოც შემთადენა არ გარდავა გარდუვალად მომავალი საქმე ზენა წესი არის მამაცისა მოჭირვება ჭირთათმენა არ ვისძალოს ხორციელსა განგებისა გარდა ვინ დამბადა შეძლებაცა მანვე მომცა ძლევად მტერთად ვინ არს ძალი უხილავი შემწეთ ყოვთა მიწი ერთად ვინ საზღვარსა დაუსაზღვრებს ზის უკვდავი ღმერთი ღმერთად იგი გახდის წამის ყოფით ერთსა ასად ასა ერთად ვერ დაიჭირავს სიკვდილსა გზა ვიწრო ვერცაკლდოვანი მისგან გასწორდეს ყოველი სუსტი და ძალგულოვანი ბოლოდ შეყარნეს მიწამან ერთგან მოყმედან ხცოვანი სჯობს სიცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილის სახელოვანი სჯობს სიცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილის სახელოვანი მადლობა ბავშვებო დიდი მადლობა ხაბატონ ენდინე თქვენ არ დაკინახეთ მე გიღებდით ახლა ტელეფონით მათთან ერთად თქვენს კითხულობდით და იქიყავით ჩაფული. ისეთი საშინელი პროცესია ეს რომ უსმენ საკუთარ მოწაფეს და ცოტა დაფრთხნენ არავისას პირველად არიან. მე ვიტყვი და მეთქარობ, როდესაც ჩვენ საუბრობთ თავდაჯერებაზე, რომელსაც პოეზია მატებს ადამიანს, ამ ბავშვებს ნამდვილად ეტყობათ აი ამ ასახშიც კი რომ ისინი არიან თავდაჯერებულები და თავარი რაც ეტყობათ არის იცით რა რაზეც მარიკამ გააკეთა აქცენტი რასაც ამბობენ ზუსტად ესმით ჩვენ ბავშვობაში სწავლობდით ლექსს იმიტომ რომ მერე გაკვეთილზე ჩაგვებარებინა მასწავლებლისთვის და მათ ზუსტად იციან რას ამბობენ კარგი სიტყვა არსებობს მაბადია ცოტა შეიძლება ამოვარდნილი მაგრამ ზუსტია რომ მასწავლებელს მივაცეცხლო მივეცეცხლებინა და ეხლა მთავარი ცეცხლი კარგი რამეა ისე პრინციპში ცეცხლი არის კოდი ღვთაებრივი სიბრძნის. აი ნახეთ იქ იყო რომ ვერ დავდგები შეუყრელად ჩემთა ცეცხლთა მომდებრისად. ესე იგი ვინც ჩემში გააღვიძა ადამიანი რომელიც მზად არის ღვთაებრივი სიბრძნის მისაღებად. ეს ხანდილია არ შემიძლია ამიტომ უნდა გავიპარო თქვენ ბატონო როსტევან მეფე როსტევან სხვა გამოსავალი არ დამიტოვეთ. მაგრამ ეს სხვა რამეა ეხლა მე მინდა მიგაქცევინოთ ყურადღება ერთი აი რაღაცა სრიქონების რომელიც აქ გაშღერდა ზის უკვდავი ღმერთი ღმერთად აი პირველი შეცდომა რაც ჩვენ არამარტო ქართველებს არამედ ზოგადად ადამიანს აქვს ეს არის გაღმერთება არა იმ უზენაესი ძალის და გონის ამედ მის მიერ შექმნილი ან ადამიანების და ან კიდე სხვა ძალების. ნახეთ რას გეუბნება? ერთადერთი, ნუ გააღმერთებთ, ნურცამ ადამიანს, ნურცამ ძალას, ერთადერთია ზის
უკვდავი ღმერთი, ღმერთად და მის გარდა არ და უკაცრავად რა აქვე ვიტყვი შეცდომა ვახსენე წეღარ. აი ჩვენ ქართველები რო ძალას ვეძებთ ხან რუსეთთან, ხან ევროპასთან, ხან ამე აი იმას დაუკავშირდეთ და ძლიერები ვიქნებით. რატო როცა ყველაზე ძლიერი ძალა ღმერთია. Да რომელიც აი მე შე ამას შავაფრინდები ახლა კიდევ რო რადგან არა უკაცრავად არა ვიქმ ცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრწნობისა. აი ეს ყველაფერი ვისწავლეთ, არა ის რუსაველმა გვასწავლა, ეს პლატონმა გვასწავლა, სოკრატემ გვასწავლა, არისტოტელემ გვასწავლა. ის თუ არ გამოიყენეთ, აი მით ვისწავლებით, შეხედეთ ესეც მათქმევინეთ უკაცრავად, იმისთვის სწავლობთ, მოგვეცეს შერთვა ზესთ მწყობრთა წყობისა, ანუ უზენაეს ცნობიერებენ ბავშვები. აი მე ამას როგორ არ აცნობიერებ. ანუ რა უნარების განვითარებაზე მუშაობთ, როდესაც ბავშვებთან მუშაობთ, ან ბავშვებთან უკვე რამდენიმე წელია. აი ეს არაჩვეულებრივი შეკითხვა, ძალიან დიდი მადლობა. არა მარტო ამ ბავშვებში, არამედ ადამიანში შემოქმედმა, როცა ის ქმნიდა ადამიანში, ჩადო თავისი თავი. ეს ხო ახალი არ არის, ქრისტე მოდის და გვეუბნება, ღმერთი შენშია, მამა მჩადო, ღმერთი, ანუ ზუსტად ის შესაძლებლობები, რაც თვითონ ჰქონდა. რა სახით ჩადო, სად ჩადო? ჩვენს ქვეცნობიერში. თქვენ ხშირად მოყავთ ხოლმე ფსიქოლოგები, მე მათ უსმენ და იმას ქვეცნობიერს როგორი დიდი ძალმოსილება აქვს. ისინი ამაზე საუბრობენ. რა ძალმოსილებაზე ალაპარაკი? იქ უზენაესი ძალები, საღვთო ძალები ჩავაგებულია როგორც პლასტები, ისე და ჩვენ ეს არის პოტენცია ჩვენი. ჩვენ შეგვიძლია ეს ძალები ავამოქმედოთ, უნდა გავააქტიუროთ ეს ძალები. აი ახლავე, შენიერია, როგორ დააქტიურებთ ამას? ქვეცნობიერში პლასტის გააქტიურების ორი მეთოდი არსებობს. პირველი სტრესი. ღმერთმა გვაშოროს, აი ხელს რომ მიიწვავს ბავშვი იმაზე, მეორე დაღარმოვა, მორჩა ჩაჯდა იმაში, რომ წოწოა ის და იქ არ უნდა მივიდეს. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდი, ეს არის გამეორების. გამეორების ფაქტორი, რომ აფირმაციები მოგისმენიათ, მე ძლიერი ვარ, მე ჯანმრთელი ვარ, მე ასეთი ვარ, ეს აი ეს მუშაობს და ზუსტად იმ რთული და ეფექტურია. ძალიან ეფექტური მეთოდია და ფაქტობრივად იმუშაო პოეზიაზე ეს აფირმაცია. შეხედეთ ვაჟა ამას რო ბავშვი სწავლობს და იმეორებს ხშირად, რაც უნდა ჭირი მომკერძო, ბილს თარშევე ყრისავითა, მცნებას ვერ შემაცვლევინებ მოზღვავებული სავითა, მორჩა ის პლასტი გააქტიურდა მის ქვეცნობიერში და გინდა იქიდან დაუბეროს ნეოლიბერალურმა ქარმა, ნე გინდა აქედან და ის აყრდენი, რომელიც შექმნეს კლასიკოსებმა, რუსთაველი, ვაჟა, ილია, ვაიმე, რა ოქროს საბადოს პატრონები ვართ და ჩვენ რას აი მართლა თურშაულის და თქვენ ბევრი მშობელი გისმეთ ეხლა და აი მე მგონი მთავარი რამე თქვით რომ ლიტერატურა არის არა მარტო ცნობიერების ამაღლება არამედ შენი ეროვნული მეობის გამტკიცების საფუძველი ეროვნული და ინდივიდუალური ზესვნის საშუალება იმიტომ რომ ეს ხდება ინდივიდუალურად კოლექტიურად ეს შეუძლებელია მე ჩემი ქვეცნობიერის ესა თუ ის პლასტი უნდა გავააქტიურო თქვენსას ვერ გავააქტიურო მე შემიძლია შევევედ რომ უზენაეს რომ მიეხმარე მას რომ გააქტიუროს მაგრამ მე იქ ვერ ვიმუშავებ თქვენ უნდა მე ცოტა როგორ რჩება და მე წეღან ბავშვებმა მითხეს რომ ჩვენ სწავლობთ არა იმას მხოლოდ რაც პირდაპირ წერი ანუ იმის მიღმარაც არის კოდებსაც სწავლობთ აი ეს არის ეს დღევანდელი დღის მიგნება აი ეს ისეთი რამეა რა რამდენად პრაქტიკულია, რამდენად გამომადგება ეს ცხოვრება. გენიალურია, აი როგორი მადლობელი ვარ ეს სიტყვები რომ ახსენეთ. აი ვიღაცას ეს არარაციონალური გონია. ეხლა ვია რომ მე ვიყო პატიოსანი, მე ვიყო წესიერი, მე ვიყო განათლებული. კარგი რა, რას ვღებულობ ბაქედან?
ყველა ფერსღებულობ. Მოდი ვთქვათ სიტყვა განათლება. განათლება დაკავშირებულია ისევ ნათელთან, რომელიც ის პარამეტრია უფლის, რომლითაც ქმნილებამ შეიცნო უფალი, ნათელია უფალი. Და ეს ნათელი მოიცავს სიბრძნეს, სიყვარულს და სიკეთეს. განათლებული არ შეიძლება იყოს ორი წიგნის წამკითხველი, რომელმაც ჩაიწერა ქულებად, რომ ეს განათლება არის თუ კანონზომიერებას სწავლობ, ესე იგი იმ სიბრძნეს, რითიც ღმერთმა აეს სამყაროები ააწყო. Ანუ თქვენ ბავშვებს ასწავლეთ რეალურად ქონებს შორის როგორ წაიკითხონ, რა წაიკითხონ, როგორ გაიგონ. რა თქმა აუცილებლად, ამათ უკვე კოდური ენა იციან, ეს ჯერ არს გამოსულა. სხვათაშორის გეტყვით, რომ ჩემი წიგნი უკვე დაბეჭდილია, პრეზენტაცია იქნება მალე, სადაც ამ კოდურ ენაზე ასაუბარი და ჩვენ აუცილებლად მოვა პრეზენტაცია. იცით რა, აი თუ ერთ პატარა გადაცემას მოვახერხებთ მანამდე, რომ ადამიანებს ვუთხრათ, ეს რამხელა რამ იყო შეწევნა, რომ კოდური ენა გაგვეხსნა, რომ დავიწყოთ ინდივიდუალურად. აი ეს კოდური ენა გვაძლევს ამ საშუალებას, რომ ინდივიდუალურად დავიწყოთ ადამიანებმა ჩვენი ქვეცნობიერის პლასტების გააქტიურება. და თუ ჩვენ ეს გავაკეთეთ, ყველა სიკეთე გვეძლევა, ფულიც გვექნება იმდენი, რამდენიც საჭიროა განვითარებისათვის, წინსვლისათვის. ყველა ნივთი გვექნება ავტომანქანის და ბინის შათვლით, იმიტომ რომ ეს შენი განვითარებისთვის არის საჭირო, სწრაფად გადაადგილდე, რომ საჭირო ადგილებამდე მიხვიდე. ეს ისეთი რაციონალურია, აი მოკლედ უფრო ამაზე მეც ვერაფერს ვიტყვი და ერთი მათქმებინეთ კიდე, აი ძალიან ძალიან სწრაფად და მთავრდება კიდე, ესე იგი ვერც კითხვა იქნება პატარა ფრაგმენტის მოკლედ. მურმან ლებანიძემ შემოიტანა ჭკვიანი მტრისა და უგნური მოყვარის თემა. და ჭკვიანი მტრისა და უგნური მოყვარის გაკეთებულია ეს თაობა, რომ მოაცილა პოეზიას. დღეს სკოლაში აღარ ავალებენ ზეპირად ისწავლონ ლექსი. ესე იგი გააქტიურონ თავისი ქვეცნობიერის პლასტები. და თქვენი ნებართვით მრჩება, რომ მაშინ სხვა დროს დავიკითხოთ ლექსი. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, რომ ამ თემით დაინტერესდით და ოღონდ ცოტა დიდი დრო მიეცით ხოლმე საჭირო თემებს. უამრავი რამეთან ამაშევასა. მადლობა, გელით მომავალში ქუჩაბაც და ახლა რეკლამაში სათავეში რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით დროებით.